محتومه خلاص فاضل تريد وصلنا كل ناحيه زين موتر باشو قسم العرب وشو شو هاي كده بخو ساسالو ميتورو ساسالو تشين زالين بيوري بو تخوين غاندا تخوينس ამ ძალზე უფრთხილები ყველა სიტყვაზე ვარ. ასე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი გუნდი შევიტარეთ და ჩვენ გვესმის რეგიონებიდან და ყველა რეგიონში და ყველა რაიონში ერთად ერთ სეზონში იმართება დიდი საერთაშორისო კონფერენცია. ჩვენ გვაქვს ამ მომენტთან სწორი საფეში. რა თქმა უნდა, ნაკლებად დაზარალებული იმიქაც გარკვეულწილად ტემპებს ძალიან სუპერდავალია, თუმცა ეს არ არის იმავე. მოდოთ პაპაკეს სიცხე შუადღისი წარმოადგენს მე ჩემი პაპაკეს რაქში ციკლი სიტუაცია მოხდეს ფერომოზო. სავარაუდოდ 1000-ის. პარუსანატი, ო ბინას მნიშვნელობა კომპლექსობა მიდგომამ საშუალება მოგცა გაგოკონტროლებინა აზერ პარუსანას რიცხოვნობა დაახლოებით 700000 გექტარზე უპრეცედენტო მასშტაბის ღონისძიებები ჩატარდა როგორც სიმინდის ნათესებში, ასევე სხვა კულტურებში. აღნიშნულმა ღონისძიებებმა გამოიღო დადებითი შედეგები, რაც აისახა სიმინდის არნახულ მოსავალში, რომელიც დასავლეთ საქართველოს მიიღო მოსახლეობამ, აგრეთვე თხილის კულტურაში დაახლოებით 5-7%-ის დაზიანებით, რომელიც გამოიწვია აზერბაიჯანმა ფაროსანამ. განსაკუთრებული ყურადღება ეცეოდა ღონისძიებების მიმდინარეობას, უსაფრთხოებას. ჩვენ თანამშრომლობდით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, სპეციალისტთა ჯგუფი თვეში 4 წელ ჩამოდიოდა, ღებულობდნენ ნიმუშებს, როგორც გარემო ობიექტებიდან, ასევე კულტურების მოსავლიდან. აღნიშნული კვლევა აჩვენა, რომ დარღვევები ღონისძიებებს არ აქვს, ამდენად უსაფრთხოდ იქნა ეს ღონისძიებები ჩატარებული.